საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ქართული ოცნების დაკავებული წევრების მერაბ კაჭახიძის, თეიმურაზ შეყლაშვილისა და ტარიელ ქარდავას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტას ითხოვს. როგორც ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილმა განაცხადა, გამოძიების ხელთარსებული მასალები და ვიდეო მასალა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გაავრცელა, მხოლოდ უკანონო საწევრო შეტანებსა და უკანონო შემოწირულობებს ემიუთითებს. ჩუგოშვილის განმარტებით აღნიშნული ფაქტებიც კანონ საწინააღმდეგო ქმედება, თუმცა ის ისჯება როგორც ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და არა როგორც სისხლის სამართლის დანაშაული. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ამ შემთხვევაში ადგილი აქვს კანონის გაუმართლებლად ფართო და არაგონივრულ ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ სისხლის სამართლის კანონმდებლობიდან გამომდინარე დასჯადი არის ამომრჩევლის მოსყიდვა, მხოლოდ ამომრჩევლის მოსყიდვა და მაგალითად უკანონო შემოწირულობების განხორციელება ან პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის სხვა მოთხოვნების დარღვევა, თუმცა თვალსმაქცური გარიგებების დადების გზით არ წარმოადგენს სისხლის სამართლებრივად დასჯად ქმედებას.